მაგისალმებით ქვენს მენ რადიოზე ქალაქ FM 107-ზე. თვალი ქალაქის სტუდიაში მე მარიტა ტყეშელაშვილი ვმუშაობ. მედია წიგნიერებაზე უნდა ვისაუბროთ დღეს განვითარების ჰაბის წარმომადგენელთან თემურ ჯვარშეიშვილთან ერთად. მედია წიგნიერებაზე, ცოდნაზე და უნარებზე, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დღეს. რადგან ცხოვრობთ მაღალ ინფორმაციულ საუკუნეში, ყველა მხრიდან შეიძლება ითქვას, რომ მოგვეწოდება ინფორმაცია და ბუნებრივია გვჭირდება გარკვეული უნარები, დამოკიდებულებები მათ შორის ხო, ალბათ, რომელთაც შევძლებთ კრიტიკულად აღვიქვეთ ინფორმაციები, მოვლენები და არ მოვექცეთ არასწორი ინფორმაციის ზეგავლენის ქვეშ და არ ვიყოთ ამ ინფორმაციის მსხვერპლი, იმიტომ რომ შესაძლოა რომ ამ არასწორმა ინფორმაციამ შემდეგ ჩვენი არასწორი ქმედებაც განსაზღვროს ხო, თემურ, მოგესალმები. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელებს. და სანამ ესე იგი თავად აი ამ მედია წიგნიერების შესახებ ვისაუბრებ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია დღეს 21 საუკუნეში ტექნოლოგიური, აი ესეც მაღალ ტექნოლოგიურ ეპოქაში ვიყოთ, მედია წიგნიერები, მოდი მანამდე მოკლედ რომ ვისაუბროთ თქვენი პროექტის შესახებ, რომელსაც ახორციელებთ ამერიკულ კუთხესთან, ქუთაისში ამერიკულ კუთხესთან თანამშრომლობით და შემდეგ ვისაუბროთ უკვე კონკრეტულად მედია წიგნიერების შესახებ. სიამოვნებით. მოდი დავიწყოთ პირველ რიგში მოკლედ გეტყვით ორგანიზაციის შესახებ, მაშინ. ბატონო. განვითარების ჰაბი, რომელსაც წარმოადგენ 2019 წლიდან ფუნქციონირებს და ჩვენი მიზანია ზოგადად განვითარებაზე ორიენტირებული მოქალაქეების ხელშეწყობა და მათთვის საგანმანათლებლო და პროფესიული კუთხით, რომელსაც მათთვის არაფორმალური განათლების მიწოდების გზით ახორციელებთ. რაც შეეხება ამ კონკრეტულ პროექტს, რომელსაც ქუთაის ამერიკულ კუთხესთან თანამშრომლობით ახორციელებთ, უნდა ვთქვათ, რომ ეს არ არის პირველი ჩვენი თანამშრომლობა, ჩვენი წარმატებული შეიძლება ვთქვას თანამშრომლობა ქუთაის ამერიკულ კუთხესთან. ჩვენ გვქონდა მაისის თვეში შესაძლებლობა ასევე ქუთაისის ამერიკული კუთხის დახმარებით გაგვემართა ვორქშოპი კონსტრუქტორის მსმენელებთან ქალაქ სესტაფონში, პროფესიულ მსმენელებთან და პროფესიულ სტუდენტებთან. პრინციპში შინაარსობრივად ტრენინგი სწორედ ამ თემაზე იყო, ესაა ინტერნეტ უსაფრთხოება ზოგადად, რა თქმა უნდა მედია წიგნიერება, მასთან დაკავშირებული საკითხები, უსაფრთხო მესენჯერები, მათ შორის იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ ისეთ ეპოქაში, როდესაც მესენჯერები განსაზღვრავს ხშირად და ჩვენს ურთიერთობებს ადამიანებთან და უფრო ხშირად შესაძლოა კომუნიკაციაში შევდიოდეთ მესენჯერების საშუალებით ადამიანებთან, თუ დავაკვირდებით, ვიდრე ფიზიკურ. რა შეიძლება ბოლოს, ანუ უშუალოდ თქვენ შეკითხვას ამ პროექტს, რაც ახლა ხორციელდება და რაც უკვე ორი დღეს დაწყებულია ქუთაისის ამერიკულ კუთხეში უშუალოდ ამ ოფისში, კი, ნამდვილად ეს არის ციფრული მოქალაქეობა და მედია წიგნიერება, სწორედ ასე ქვია ამ პროექტს. ეს 10-დღიანი ინტენსიური კურსი იქნება, რომელიც უკვე დაწყებულია ორი დღეა, დღეს მესამე შეხვედრა გამართება მსმენელებთან და ძალიან მიხარია, რომ ჩვენი ორგანიზაცია ასე თანამშრომლობს, არა მხოლოდ ქუთაისში, არამედ მთელ საქართველოში. ფაქტობრივად ჩვენ გვქონდა ასე წარმატებული მაგალითები თანამშრომლობის სხვადასხვა ორგანიზაციასთან, ტყიბულში, თბილისში, ანაკლიაში, ხონში, ასევე უცხოურ ორგანიზაციებთან, პოლონეთიდან, ჩეხეთიდან, და ძალიან მიხარია, რომ ამ მიმართულებას, რა მიმართულებას ჩვენი ორგანიზაციის თან რამდენად აქტიურად თანამშრომლობთ? სიმართლე გითხრათ, მედიასთან თვითონ ამ კონკრეტულ მედიის წარმომადგენლებთან ასე ინტენსიური თანამშრომლობა ჯერჯერობით არ გვაქვს, თუ არ ჩავთვლით აი ამ მიმდინარე ჩართვას, ძალიან მიხარია, რომ ასევე თქვენს დაინტერესდით ამით, რომ შეიძლება მეტმა ადამიანმა იცოდეს ამის შესახებ, იმიტომ რომ მედია წიგნიერება არ არის მხოლოდ ის, რომ ვთქვათ, ვიცოდეთ როგორ გამოვიყენოთ Facebook-ი ხო მაგალითად, იმიტომ რომ თუმცა ესეც პრობლემაა ცალკე, ჩვენ გონია ადამიანებს, რომ თუ Facebook-ში შეგვიძლია რაღაცა დავალაიქოთ ან გავაშიაროთ, ეგრეთ წოდებული ეს ბარბარისმული უთმაროთ, ეს არნიშნავს აბსოლუტურად იმას, რომ ჩვენ მედია წიგნიერები ვართ და ვიცით რა უნდა გავაზიაროთ და რა არ უნდა გავაზიაროთ და საერთოდ რა როდის როგორ უნდა მოვიზეთ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენ მანამდე ვისაუბრი ამაზე, ეს არ არის მხოლოდ ჩვენი. მე მგონი ზუსტადაც ეგ არის, რომ როდის რა მოვიწონოთ და რა მოვიწონოთ ზოგადად, ეგეც მედია წიგნიერებაა, ხო? და ხშირად აი ამ რა გარკვეული შეიძლება ადამიანებს აი ხა ისე გამოგვივა, რომ არ არიან მედია წიგნიერნი, მაგრამ მაინც მოკლედ უნდა რაც უფრო ესეთია, მოკლედ მაღალია მედია წიგნიერების ხარისხი ადამიანში, მით უფრო რაღაცნაირად მოკლედ შემდეგ ვა ამ კონტროლს ინფორმაციას უფრო მეტად ვახერხებთ, ხო?
კი, ზუსტად ეს პირდაპირი კავშირია, ამათ შორის რაც უფრო მეტი შესახებ მსმენია, გაგვიგონია მინიმუმ ამ საკითხთან დაკავშირებით, ცხადია, შემდეგ უფრო მეტად კრიტიკულები ვართ და უფრო ნაკლებად შეიძლება ვიჯერებდეთ იმ ყველაფერს, რასაც ვკითხულობთ და უფრო ნაკლებად ვაწკაპუნებდეთ იმ ვინკებზე, რასაც ვიგზავნიან ხოლმე პირად შეტყობინებებში თუ ასე შემდეგ და ეს რიცხვი რომ გაიზარდა, ნუ ცხადია, ამას ახლა ბევრი მტკიცება ჩემგანაც ან პირიქით უარყოფა არ ჭირდება. ამაზე ჩვენ სტატისტიკა გვაქვს ოფიციალური, არც თუ იქნება საინტერესო. კი, ძალიან საინტერესო იქნება. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებია ეს და შესაბამისად ეჭვის შეტანა არ ღირს. ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც მინდა ყურადღება გამოიხილო, არის ის, რომ საქართველოში დღეს ინტერნეტით უზრუნველყოფილი ოჯახები, ასე რომ ვთქვათ, უხეშად წილი არის დაახლოებით 83%, ну, ცოტა უფრო მეტი. Ну, ხა, ანუ გამოდის, რომ 83% ოჯახებსა საქართველოში აქვს ინტერნეტი. ხა, მეორე საკითხი არის, ისთვის ვიყენებთ ინტერნეტს და ალბათ ასევე ჩვენი რადიო სამსახურისთვის საინტერესო იქნება, რომ ვიცოდეთ ჩვენი ქვეყნიდან დაახლოებით რა ტიპის საიტებზე ხორციელდება ყველაზე ხშირი წვდომა. Ну, არსებობს ბევრი შემფასებელი საერთაშორისო ორგანიზაცია, საიტი, მათ შორის რომლებიც იკვლევს მსოფლიოში ვებსაიტების ფორმაზე გლობალურ რეიტინგებს აკეთებს, მათ შორის ქვეყნების მიხედვითაც და საქართველოს რეიტინგს თუ შევხედავთ ამ ციფრსაც ეს თემსაცდომია. ერთ-ერთი არის alexa.com. ნახავთ რომ გარდა იმისა რომ Facebook-ი არის ყოველთვის მოწინავე პოზიციებზე, მათ შორის Google-ის არის მესამე ადგილზე ამ ციფრსაც ახლა ამ მონაცემებით თუ შევადა გადაამოწმებს არის ერთ-ერთი მოზრდილების კონტენტის მიმწოდებელი საიტი, უფრო კონკრეტულად ვიდეო კონტენტის მიმწოდებელი, ახლა ვებსაიტის სახელიც არის კონტენტი არის. კი ბატონო, ზუსტად ეს იგულისხმება. მესამე ადგილზე, ანუ საქართველოდან თქვენ წარმოიდგინეთ, მესამე ადგილზე ყველაზე ხშირად მოხმარებადი საიტი არის სწორედ ამ ტიპის. და რამდენი ძალიან ბევრნაირად შეგვიძლია გავშალოთ ხო, თქვათ ეს მედია ციგნიერება თუნდაც უნარი რომელიც მშობლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, რაღაცნაირად თუნდაც ის რა კონტროლოს, თქვათ, რა ლინკებზე შედის მისი შვილი და რას მოიხმარს, თქვათ, რომელი ინტერნეტ პროდუქტს ამხრივაც, ხო? კი ბატონო, და ეს ძალიან სწორი აქცენტია ხა, რაც თქვენ თქვით და სხვათაშორის ესეც ერთ-ერთი ნაწილი სწორედ ამ კურსში, რაც ჩვენ გვაქვს ახლა და რასაც ვახორციელებ არის სწორედ ეს კომპონენტი. ცოტა, ასე ვთქვათ, უფროსების გადმოსახედიდან, ეგრეთ წოდებული კიბერბულინგი, შემდგომ რომელიც ასევე პოპულარული გახდა სამწუხაროდ პრობლემატური. კი. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ონლაინ სწავლებაზე გადავიდა მთელი მსოფლიო და არამხოლოდ საქართველო, ეს ნიშნავს იმას, რომ გაცილებით გაიზარდა ინტერნეტის, ზოგადად და ინტერნეტთან დაკავშირებული მოწყობილობების გამოყენება და გაიზარდა გამოყენება ასევე პატარებშიც, არასრულ წონებშიც, იმის გამო, რომ ცხადია, მათ მთავარი წარუგანებების მიღების იყო სწორედ ეს ინტერნეტი. შესაბამისად, როდესაც ეს მიწოდება, ასე ვთქვათ, გაზრდილია, ცხადია მიწოდება გაზრდილია ცუდი კუთხითაც, ასე რომ ვთქვათ, საფრთხეები და გარკვეული კონტროლი და ცოდნა სჭირდება ხო ამ ყველაფერს. კი, რა თქმა უნდა, და ჩვენ სხვათაშორის ქუთაისის რამდენიმე სკოლაში ქონდა მაგის პრეცედენტიც, როდესაც მშობლებისთვის სპეციალურად გავმართეთ კიბერ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხები და კიბერბულინგი, იმიტომ რომ საკითხებთან დაკავშირებული ზუსტად შეხვედრა, სადაც მათ უკვე დეტალურად ქონდათ შესაძლებლობა დაკვირვებოდნენ ჩვენ გვაქვს ასევე რაღაც ჩვენ რა არსებობს ესე ზოგადი შემუშავებული მოდი დავარქვათ რჩევები რომლებიც უნდა გაითვალისწინონ იმისთვის რომ მომავალში არ გამორჩეთ ხოლმე რაღაც ისეთი თუნდაც ცვლილებები მათი თავენთი შვილების ქცევაში თუ რა დროს ატარებენ რა ხასიათზე ჯდებიან და შემდეგ როდის დგებიან კომპიუტერიდან და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს იმაზე რომ მშობლებიც იყვნენ ყურადღებით არამხოლოდ კომპიუტერთან არამედ იმ სმარტფონებთან რომელთა რაოდენობაც კიდევ უფრო მეტად იზრდება და აქვე ერთ სტატისტიკასაც გეტყვით მაშინ რადგანაც ამ საკითხს მივადექით ასევე სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ განხორციელებული კვლევის მიხედვით არის ეს შედეგები ბოლო კვლევების მიხედვით ბოლო სამ წლის განმავლობაში ინტერნეტის მოხმარებაზე დაისვა შეკითხვა ანუ ბოლო სამ წლის განმავლობაში ერთხელ მაინც თუ მოგიხმარიათ ინტერნეტიო და 6-დან 14 წლამდე აქ ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ასაკებიც 6-დან 14 წლამდე ბავშვებმა ბავშვების 94%-მა განაცხადა რომ დიახ მოიხმარა ინტერნეტი 15-დან 29 წლამდე ახალგაზრდებმა ახალგაზრდების 98%-ზე მეტმა განაცხადა რომ კი მოიხმარს ინტერნეტს და ნუ შემდეგ 30-დან 70 წლამდე 82% და 70-ის ზემოთ
65%. Ну, და ეს პროცენტები კიდე ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ სწორედ ამ სტატისტიკებს გადავავლოთ თვალი დინამიკაში, წინა წლებთან შედარებით, რომელიც არის განუხრელად მზარდი და ასე ვთქვათ, მუდმივად იზრდება. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ 6 წლის და მეტი ასაკის ფონე საქართველოს მოსახლეობის 93% დღეს აქვს მობილური ტელეფონი, ნუ ამაში გულისხმობა არა მხოლოდ მობილური ტელეფონები, კლასიკური გადაცემები ზოგადად, კი, ზოგადად ის smartphone-ებიც და ეგრეთ წოდებული ფანდრიანი Nokia-ებიც, როგორც ასეთ ზოგადი სახელით ვეძახით ხოლმე, 93% როდესაც აქვს, შემდეგ უკვე ფრთულია იმაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ კი მაქსიმალურად შეგვიძლია ეს ყველაფერი გავაკონტროლოთ და ჩვენ ვიცით თუნდაც ჩვენი შვილები რას აკეთებენ და ასე შემდეგ. მცხადია, ეს გაჯერებული არის ბაზარი, თუ შეიძლება ასე ითქვათ, ითქვას ამ ტელეფონებით. არა, თუ ვიცით ზოგადად, ახლა რა ვაკვირდებით ჩვენს ყოველდღიურობაში, ხო, ყველა ვაკვირდებით, თქვათ, რაღაც ბავშვებს, მშობლებს და თქვათ, პირიქით რა, სრულიად უკონტროლოა შეიძლება ითქვას, ესე უხეშადაც რა თქვათ, პირიქით რა უკონტროლოა და არანაირად არ კონტროლდება ხოლმე მშობლების მხრიდან, ხშირ შემთხვევაში, თქვათ, იგივე მოხმარების ხანგრძლივობაც და ისიც თუ თქვათ რა სად აქვს წვდომა. შემდეგ ალბათ რა თქმა უნდა ხდება ამის ნახვა, მაგრამ მაინც რაღაცნაირად არ არის ამაზე რაღაცა აქცენტიც და კი, მესმის თქვენ რასაც ამბობთ და ხო, ეს კიდე შეიძლება რაღაც სხვა საკითხიც არის და დიახ, სხვა მხრივად პრობლემატურია. შეიძლება ამ საუბრის შემდეგ გაუჩნდეს ასეთი შეკითხვა, რომ რომელი შობლებზე მელაპარაკებით ან ბებიებზე თუ ბაბუებზე, რომლებიც აზიარებენ ღრუბლების ფოტოებს, სადაც იესო ქრისტე გამოისახა და დაწერეთ ამინ თუ ჯერათო და ჩვენ გვახსოვს ხო, სადღაც 28000 კომენტარი ეწერა ერთ-ერთ ფოტოს, სადაც იყო გამოსახული აი ძალიან, აი როგორ ვთქვა, ძალიან დაფოტოშოპებული ფოტო, მხოლოდ ღრუბლებისგან აწყობილი თითქოს რაღაც მაცხოვრის ხატი და ეს არის მაცხოვარი გამოისახა ღრუბლებით და ყველამ ერთი ამინ დაწერეთ, ვინც მართლმადიდებელი ხართ და 38000 კომენტარი იყო იმ დროისთვის, მე არ ვიცი როგორ გაგწელდა. ხო, არ ვიცი ეს რა ჟანრი და რა მიმართულებაა კიდევ ვთქვათ აი ამ კუთხით, მაგრამ ზოგადად აი ვთქვათ არასწორი და ყალბი ინფორმაციის გავრცელების კუთხით ერთნაირად შეიძლება ითქვას, ერთნაირად ცოდავს ვთქვათ ჩვეულებრივ მოქალაქეც და მედიაც ამავე დროს და ვთქვათ ისეთივე რაღაც გვერდები, რომელიც თავიც არაფრი, ანუ ზოგადად არ კონტროლდება და ვერც გააკონტროლდება შეიძლება ითქვას, ვთქვათ აი ამ ქსელში და მოკლედ ჩვენ რაღაცნაირად რომ ვთქვათ ის პრინციპები, აიმიტომ რომ დასაწყისშივე გადაუხვია შეიძლება ითქვას და უცებ შევიჭერით თელ ამ საკითხში, ზოგადად რა უნარები სჭირდება ამ ციგნიერ მედია ციგნიერ ადამიანს და ზოგადად ანალიტიკური უნარები არის საჭირო იმისთვის, რომ რაღაცნაირად არ მოვექცეთ მთელ ამ ინფორმაციულ ველში და არ დაგუჯაბნოს მოკლედ აი ამ ბევრმა ინფორმაციამ, ხო, როგორღაც ორიენტირი უნდა ვიპოვოთ, ხო? კი, ზუსტად ასეა, ანალიტიკური აზროვნება თუ გჭირდება ჩვეულებრივ ყოფაცხოვრებაში, არანაკლებ არ ვთქვათ გაურმაგებულად გჭირდება, როდესაც ჩვენ მოიხმართ ამ სოციალურ მედია საიტებს, იქნება თუ ზოგადად ინტერნეტთან, როდესაც გვაქვს შეხება და სხვა შორის აი მედიის საკითხებს ახსენებთ, ანუ რა ინტერესი შეიძლება იყოს თქვა კიდე ერთხელ, როდესაც ამ ეგრეთ წოდებულ დომინანტურ მედიებზე ლაპარაკობთ, ნაკლებად ცნობილს, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს რაღაც მოტივაცია, მიზანი, რაც გვამოწრავებს, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ ისე, როგორც გვაქვს შეფიქრებული. ამ შემთხვევაში ყველაფერი ხდება ანალოგიურად ინტერნეტში, ოღონდ ციფრულად, ასე რომ ვთქვათ, თუ შედარებით პატარა მედიას აქვს იმის, არ მხოლოდ მედიას, ზოგადად შეიძლება ეს იყოს ვებსაიტი, რაღაც წამოწყება, ან მხოლოდ რაღაც Facebook-ის ან ნებისმიერ სხვა სოციალური ქსელის გვერდი, როდესაც არსებობს რაღაც წამოწყება, მათ აქვთ იმის სურვილი, რომ პირველ რიგში ალბათ უმრავლეს შემთხვევაში ეს იქნება რომ მეტი ადამიანის ყურადღება მიიქცია, იმიტომ რომ უფრო მეტი ადამიანია დღეს მომხმარებელი ამა თუ იმ მედიის, იქნება ეს ვებსაიტის და შემდეგ მეტი გავლენიანია. რა თქმა უნდა, გავლენიანია, შემდეგ ფინანსური სარგებელიც მეტია, იმიტომ რომ შესაძაც მინიმუმ რომ ვილაპარაკოთ ამაზე, ეს არის რეკლამის დამკვეთებთან ერთი, რომ მე მაქვს იცით, მე მაქვს 100000 ვიზიტორი, ხო, ან გამომწერი, ან 100000 ვიზიტორი, პირობითად ვამბობ, რომ დღის მანძილზე შესაბამისად მე ვიცი ზუსტად თუ რა უნდა დავწერო და როგორ უნდა მივაწოდო ეს ადამიანს და ნუ ამ შემთხვევაში ჯობია რომ ჩემთან დაუკეთოთ რეკლამა, იმიტომ რომ მე ყველაზე ჩემს საიტზე ყველაზე მეტი ადამიანი ნახავს. ძალიან ლოგიკური ამბავია, მაგრამ მეორეს მხრივ, შემდგომ უკვე რთულია გააკონტროლო რა იწერებ ხო ამ საიტზე. როდესაც ადამიანი
აწკაპუნებს და შედის კონკრეტულ ლინკზე იმ სათაურის მიხედვით იქნება ეს თუ ეგრეთ წოდებული კლიკბეით სათაურებს ვეძახით ასეთ ტიპის სათაურებს რომლებიც აი თვალს მოგჭრის და ჰედლაინები და კი ჰედლაინები რომელიც ნამდვილად არ შეესაბამება იმ შინაარს რაც კი სხვათა შორის აი ამ კუთხით ახლა არ სხვა მიმართულებით არ მიყავ უბრალოდ ცირე შენიშნას დაურთავ რა მე როგორც ჟურნალისტ ძალიან ბევრ ინფორმაციასთან მიწევს შეხება და აბსოლუტურად აღმომიჩენია რომ ძალიან ისეთ საიტები სანდო წყაროები პროფესიონალი ესე ინფორმაციის წყაროები მოკლედ სულად სხვა სათაურის და სხვა ინფორმაციის შემცველობა აქვს ხოლმე მოკლედ სანამ უშოთ ტექსპოლონდი არ ჩაიკითხა მოკლედ მანამდე არ უნდა გამოიტანო არანაირი დასკვნა და მით უფრო ალბათ ხო მეც მქონი ასეთ შემთხვევები და სხვათა შორის როდესაც ჩემს მენელებს ვასწავლი რომ მიაქცეთ ყურადღება ასევე წყაროს რომელიც საიტზე ვრცელდება ეს ინფორმაცია რამდენად სანდოა გავლენიანია როგორი რეიტინგი აქვს და ასე შემდეგ ხანდახან მე თვითონ ვე შემდეგ მაქვს სკრინშოტები შენახული ისეთი სანდო მედიის გავლენიანი მედიის და არაც ახლა კონკრეტიკა საჭირო არ არის ქართულენოვანი ვებსაიტების მათ შორის რომლებიც მისგანაც ვერ წარმოვიდგენდი აი თავად მე რო არ დამესკრინშოტებინა ის ვიფიქრებდი რომ ალბათ ფოტოშოპით ჩასვეს შემდეგ იმ ვებსაიტის სახელი ცხადია ამ შემთხვევაშიც ну сходავენ რა თქმა უნდა ამ გაგებით ეს გავლენიანი მედია საშუალებებიც ქართულენოვანიც და ну უცხოურ ჩვენ შემთხვევაშიც მინახავს კი ასე მაგრამ ალბათ ამას არ აქვს ესეთი ფართო და მასობრივი ხასიათი და შემდეგ საერთოდ შეგვიცვალოს წარმოდგენა ამ საიტზე იმიტომ რომ თავადაც იციან რომ თუ ეს ასეთ ხასიათს მიიღებს მერე უკვე ეს საიტის დაიმსგავსება იმ დაბალ რეიტინგის საიტებს და ის თავარი რაც მოიპოვა ამ წლის განმავლობაში წადია წალში შეიძლება დიახ, და ხო, საუბრობდით, ზოგადად, და როგორ უნდა ვებრძოლოთ აი ამ ყალბ ინფორმაციას? აი ეს არის ძალიან საინტერესო, ხო? ვის რა ბერკეტი გვაქვს ამისთვის? ყველას გვაქვს ბერკეტები, ვინც მოвихმართ ჩვენ მედიას, ციფრულ მედიას, ამ შემთხვევაში ავტომატურად ჩვენ გვაქვს ანუ ორი შემთხვევა, ერთი ვიქნებით ამსხვერპლი, ან ვიქნებით პირიქით სხვა ამსხვერპლის გადამრჩენელი, თუ შეიძლება ასე ვთქვა. ну аутсилблат რა თქმა უნდა მაგთემაზეც ვილაპარაკებ მაგრამ ერთ-ერთი საკითხი ასე მინდოდა წეგამეთქვა და დამავიწყდა არის თუნდაც ის ციფრული ეტიკეტი ეგრეთ წოდებული ნეტიკეტს რასაც ვეძახით ან როგორ ვიყენებ ზოგადად ამ ინტერნეტს და რა არის თუ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში გვაქვს კონკრეტული ეტიკეტი მოქცევის ამ შემთხვევაში რატომაც არ უნდა იყოს ონლაინ ეტიკეტი და არსებობს კიდეც ამასთან დაკავშირებით ჩვენ დასაწყისში ვისაუბრეთ ციფრული ციგნიერება ვახსენებ ციფრულ ციგნიერებას ორი და არ გულისხმობს მხოლოდ მხოლოდ მედია ციგნიერებას ეს გაცილებით დიდი სფეროა თუნდაც ის რომ ფინანსური და ეკონომიკური უსაფრთხოება მათ შორის ლინკები რომლებიც თქოს პირდება რომ მოიგებ რაღაც 2000 ლარს ერთ-ერთი ბოლო кейსი ალბათ ახსოვს ჩვენს რადიოსენას კოკაკოლასთან დაკავშირებული არარსებული კოკაკოლას ფონდი რომელიც ათამაშებდა თუ არათამაშებდა ისე ჩუკუნა თქვენი 2000 ლარს ყველას უნდა აწკაპუნებდა ესეც ერთ-ერთი პრობლემაა და ის ნაწილი არაზეც ვილაპარაკეთ არამხოლოდ ახალგაზრდებისთვის არამედ მათი მშობლებისთვისაც და უფრო ასაკიანი თაობისთვისაც პაროლების საკითხი აუცილებლად უნდა რომ ახსენო ხა ცხადია მესმის რომ პაროლი უნდა იყოს ისეთი რომელიც ადვილად თან ადვილად დავიმახსოვრებ თან რთულად გამოსაცნობი უნდა იყოს ხა თუ ჩემთვის ადვილად დასამახსოვრებელი ხო ძალიან რთული ამბავია და ხა სანამ ვიცით ხო ზოგადი სტატისტიკა რომ 1 2 3 5 6 ხში რა თქონია პაროლი სალოგიო მე უბრალოდ ისე მომსახელებს რა თქმა უნდა ან თემური 1990 ანუ არ ვიცი რამდენად გიო მიყარხარ არის ასეთი ან მარი მიყარხარ ასეთი საიტები პაროლები კი გასაგებია ადვილ დასამახსოვრებელი ალბათ აქსოს არ უნდა გავიწყდეს მაგრამ მეორე სფერ ცოტა ჩვენც უნდა გადაუხადოთ ხარკი ასე რომ ვთქვათ იმას რომ ჩვენ როდესაც ვიყენებთ ამ ინტერნეტს უნდა ვიცოდეთ რომ ეს პაროლები არ ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ეს ამ თავარი გასაგებია თქვი შევდივართ ამ კონკრეტულ საიტებზე ერთია რომ ვთქვათ ვიღაც გამოგვიგზავნის რაღაც ლინკს და ვთქვათ გადავდივართ შეიძლება რაღაც დააზიანოს ტექნიკურად მაგრამ მეორეა რომ აი ზემოთ ვახსენებ ხო მაგალითად თუნდაც ღრუბლებში გამოისახაო რაღაც ხატი ხო გასაგებია რომ ეს ცალკე პრობლემაა მაგრამ მეორეს მხრივ შეიძლება ეს ყალბი ამბავი იყოს ისეთი შინაარსის რომ
ამან გამოიწვიოს ფსიქოლოგიური და ეკონომიკური ფინანსური ზარალიც. ფონდაც იგივე ერთ-ერთი ბოლო, ასევე ჩვენს რადიო მსმენელებს ალბათ ახსოვს, იყო რაღაც ულიმიტო ინტერნეტი მგონი ერთლარა თუ 20 გიგაბაიტი თუ რაღაც, მთავარია რომ მხოლოდ შეიყვანო თქვენი საბანკო მონაცემები და ნებისმიერ ქსელზე რაღაც ერთლარა ჩაგერთვებათ ულიმიტო ინტერნეტი ერთი თვით. ხო, ალბათ ჩვენი ასაკის ადამიანებს ნაკლებად ეკნევათ, მაინც ნაკლებად მოვტყუდებით, თქვათ, რაღაც ჩვენი თაობის, ასე რომ თქვათ, და კიდევ უფრო მეტად ახალგაზრდები, იმიტომ რომ მეტი ინფორმაციები აქვთ ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვათ, ჩვენს ზემოთ ასაკის ადამიანებში უფრო მეტია რისკი იმისა, რომ თქვათ, რაღაცნაირად წამოიგონ აი ამ კი, ნამდვილად ხდება და პრინციპი განვითარებაც, ну, ცხადი აქვს, ყველაფერს თუ ერთ მხარეს აქვს განვითარება, მეორე მხარესაც აქვს. იგივე ხა ძალიან ალბათ შორწაგოვას კიდე ამაზე ლაპარაკი და იმის რომ არსებობს დამუშავებული ფოტოები, რომ ძალიან მარტივად შეგვიძლია მოგვატყუოს, ასევე უკვე არსებობს ვიდეოებია, ვიდეოები ეგრეთ წოდებული დიპ ფეიკი და ალბათ კიდე ბოლოს ბოლო кейსი ეგრეთ წოდებული ტომ კუზის თითქოს ვიდეო, რომელიც იმ თავითვე გამოაცხადა შემქმნელმა, რომ ეს არის ეს არ არის იმისთვის, რომ რაღაც მოგათყოთ თითქოს ტომ კრუზი მართლა წაიქცა იქ და მართლა რაღაცას გველაპარაკება, ეს არის სწორედ იმისთვის, რომ საზოგადოების ცნობიერება ამაღლდეს და კიდე ერთხელ მიაქციოთ ყურადღება, რომ თუ ამდე ხანს რასაც გაიგონებდით, ვიცოდით, რომ ყველაფერი არ უნდა დაგვეჯერებინა, ახლა შეგვიძლია თამამად თქვათ, რომ რასაც ნახავთ, ყველაფერი არ უნდა დავიჯეროთ, იმიტომ რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია აბსოლუტურად ну იმ ადამიანების ვინც ამ საკითხზე მუშაობს ძალიან მარტივად მოამზადონ კონკრეტული ვიდეო ნებისმიერი ადამიანის თავით და აბსოლუტურად მისი გახმოვანებით. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ ათასობით ფოტო იქნება ყველა რაკურსიდან შესწავლილი, 3D მოდელი შედგება შემდეგ ამ კონკრეტული ადამიანის, ხმა გატარდება შესაბამის ფილტრში, რამდენიმე ინტერვიუ იქნება ამისთვის სრულიად საკმარისი და იმ ხმით დაგელაპარაკებათ და იტყვის ნებისმიერ რამეს და რა თქმა უნდა ეს საფრთხის შემცველიც არის, ახლა ნებისმიერ დროს თუ ვინმე გადაწყვეტა რომ ვთქვათ ვინმე თქვას რომ აი მაგალითად პუტინის ვიდეო გავცელდა რომელიც ამის რომ ომს ვიწებ მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატების წინააღმდეგ, სანამ ის გაირკვევა რომ ეს არის თუ არა დამუშავებული, შეიძლება მართლა დაიწყოს ომი. ხო, ეგ პუტინისგან ისაც უდი მაგალითად ყოფილი არაა გასაკვირი რომ ბავშვი პუტინისგან, მაგრამ ზოგადად ვამბობ, ხო, ამას სანამ გაირკვევა, რა თქმა უნდა, ამ სოციალური მედიის სამყაროში ძალიან რთული იქნება რომ რაღაც წამებში თუნდაც გადავამოწმოთ და რაღაც შედეგები, ხო, რაღაც შედეგები შეიძლება უკვე დადგეს სანამ ამ ყველაფერს გავიგებ. თუმცა ერთი სხვა ეს ახლა ცუდი მაგალითია, მაგრამ კიბერშეტევებზე როცა ვისაუბრეთ ზემოთ, ასევე შეიძლება დადებითი კონოტაციითაც განვიხილოთ, ალბათ ბელარუსის кейსი შეიძლება ამასთან დაკავშირებით რომ გავხსენოთ, გახსოვთ 2000 ანუ გასულ წელს ჰაკერების ჯგუფმა, ეგრეთ წოდებულმა კიბერპარტიზანებმა სამთავრობო ტელეკომპანიის საიტი რობადე დაჰაკეს, ასე რომ ვთქვათ და გახსოვთ ძალადობის კადრები, რომელსაც არ უჩვენებდა ბელარუსის მთავარი საინფორმაციო საშუალება, ეგრეთ წოდებული პირველი არხი, როდესაც გადიოდა 26 სექტემბერი 22-ად მახსოვს ეთერში ბელარუსის ჯანდაცვის მინისტრის რაღაც ინტერვიუ დადგმული ცხადია, ჰაკერებმა გაწყვიტეს ეთერი, ჩვეულებრივ ანუ ტელევიზორში ხალხი რო უყურებდა ის ეთერი გაწყვიტეს და სანაცვლოდ ჩასვეს აქტივისტების ცემის, კი, ცემის და დაკავების სისხლიანი კადრები აი ქუჩაში, რასაც ქვია, ჩვეულებრივ ქუჩაში დაიღუპა კიდეც მან რამდენიმე ადამიანი სამწუხაროდ და ეს ადამიანები რომლებიც აპროტესტებდნენ არჩევნების შედეგებს და იქ ადამიანებს წარმოადგენა არ ქონდათ გესმით იქ ჩემზე უკეთ როგორ მდგომარეობა მედიის ტრანსფერსით და ინფორმაციის გავრცელების თვალსაზრისით და პირველად ნახეს პირველი არქის მაყურებელი, ასე ვთქვათ, რა ხდებოდა თავიანთ ქალაქში მეორე ქუჩაზე, რომლის შესახებაც არ იცოდნენ და ბოლოს, ну, ცოტა ჰაკერების წაწერაც იყო, რომ თუ თქვენი ტელეკომპანია არაკეთებს ამას და არ უნდა ადამიანებს აჩვენებს სიმართლე, ამას ჩვენ გავაკეთებთ. Ну, ცხადია ამგაგებით იმ დღე ძალიან ბევრმა გაიგო და დაინახა რაღაც რეალური სახე ზოგიერთი პოლიტიკოსის. შესაბამისად, ამ მიმართულებითაც, როდესაც ლაპარაკობთ, რომ წინაც მიდის ასე ვთქვათ, ვითარდება და წინ მიდის კონკრეტულ საკითხებზე მსჯელობა, ერთ-ერთი არის ასევე არ ვიცი რამდენი გვაქვს დარჩენილი, მაგრამ გვაქვს 5 წუთი დარჩენილი. ძალიან კარგი. მინდა რომ ნორვეგიის кейსიც გავხსენოთ, არც ისე თული გასახსენებელი 2-3 წლის ამბავია, ლეგალურად უნდა გამოცხადდეს ფილტრებიანი ფოტოების გამოქვეყნება სოციალურ ქსელებში.
არა ლეგალურად ბოდიში, ეს ნიშნავს იმას, რომ დღეს, როდესაც ჩვენ არა ბუნებრივი სტანდარტები გვაქვს და არა ბუნებრივი სტანდარტებს მიწესებს სოციალური მედია, როდესაც ჩვენ ვათვალიერებთ გნებავთ ფოლოუ იმ ადამიანებს, რომელსაც ბევრი ფოლოუერი ჰყავს, ეგეც წოდებული ინფლუენსერი, გნებავთ 100 ფოლოუერიანი გვერდები. კი, გვერდები ძალიან რთულია ხანდახან მართლა გაარჩიო ეს, მართლა ასე უნდა ვიყო მეც ასე. შესაბამისად ეს არის ასე ვთქვათ პრეცედენტული გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ ნორვეგიის შემთხვევაში, როდესაც თუ ადამიანს ეკნება დამუშავებული ფოტო გამოქვეყნებული, მან აუცილებლად ამის შესახებ უნდა გააკეთოს განცხადება ფოტოსფერში, რომ ფოტო დამუშავებულია შესაბამისი კონკრეტული იმ პროგრამებით, რომლებიც ასე ვთქვათ, რომლებიც მოხსა შესაძლებლობა, რომ სწორედ ასე გამოვიყურებოდეთ და ეს არ არის ბუნებრივი ფოტო, ის რაც გადავიღე და მხოლოდ და ძალიან საინტერესოა ალბათ ამას შემდეგ მოყვა უკვე შეფასებებიც, ზოგი დადებით აფასებს, ზოგი უარყოფით, თუმცა ფაქტია, რომ მართლაც ფიქრობთ, რომ დადებითია, რა თქმა უნდა, პირიქით. მეც ასე მიმაჩნია, იმიტომ რომ თუ ამას ვლაპარაკობთ მართლა ამ გაყალბებულ ამბებზე, ფეიქ ნიუსებზე, ხა ფეიქ ნიუს ვარ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად რაღაც 100% ტყუილი იყოს, ხო? ჩვენ ვიცით ძალიან კარგად ასევე, რომ ყველაზე კარგი პოილი ის არის, რომელიც მიახლოებულია სიმართლესთან და როდესაც ჩვენ ველოდებით, რომ იცით რაღაც ნახევარი ამ ნიუსში არის სიმართლე, თან ისეთი სიმართლე, რომ აი მე ვიცი, კი, აი მეც დავინახე, რომ ასე იყო და მეორე ნახევარი ტყუილი, ამის შემდეგ უკვე ძალიან მარტივია, უფრო მარტივია ჩემი აზრით ის ადამიანი დააჯერო, რომ იცით, არ იქნება ტყუილი, იმიტომ რომ აი ნახევარი, რაც ილაპარაკა რაღაც ზამპირობითა ამ სიტყვებს, ნახევარი არის სიმართლე და რატომაც არა ისიც ასე იქნება. Ну, ак კიდე ცალკე საუბარია იმაზე, თუ რა არის ჩვენი წინასწარი განწყობები ამ თემებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს ადამიანებზე გადაწყვეტილების მიღებისას, როდესაც ჩვენ ახალ ამბებს ვეცნობთ, ან კითხულობთ, ან კონკრეტულ ტელევიზორში, კონკრეტულ არხს ჩავთავთ, ან კონკრეტულ ვებსაიტს სტუმრობთ, ჩვენ უკვე წინასწარი განწყობა გვაქვს იმისა, თუ რა უნდა გავიგოთ მე ამ ტელევიზიიდან, არხიდან. ალბათ ძალიან ბევრს გაუჩნდა გაახსენდა უკვე ის, რომ მე როდესაც საინფორმაციო გამოშვებას უყურებ ერთ კონკრეტულ არხზე, მე მაქვს ჩემი დღის წესრიგი, რა უნდა მოვისმინო აქედან და თუ სხვანაირად მოვისმინე ის, რაც ჩემს წინასწარ განწყობებს არ ეთანხმება, ამ შემთხვევაში ცოტა დისკომფორტს გწნობ და არა, რას ლაპარაკობენ, ეს ტყუილია, ეს არ იქნება, იმიტომ რომ მე წინასწარ მომზადებული რომ ის უნდა გავიგონო, რისთვისაც ჩავთე ის კონკრეტული არხი. და ბოლოს ძალიან გამიგძელდა შესაძლოა, მაგრამ არა, საინტერესო პერიქით. მადლობა. ბოლოს კენ ანუ ეგრეთ წოდებული ჩევები რა შეიძლებაო, რომ იყოს, ანუ რა შეიძლება ურჩიოთ ბოლოს. წადია ერთ-ერთი მთავარი რაც არის ის, რომ უარი უნდა ვთქვა ყალბი ამბების გაზიარებაზე ზოგადად, იმიტომ რომ რაც უფრო ცოტა გაზიარებს ამბავს იმ ყალბს, მით უფრო ცოტა ადამიანი ნახავს მას და ვიქრო ნაკლებად ის ასე პრობლემატური ადამიანებს აუხსნათ, თუ რატომ არის ზოგიერთი საინფორმაციო ვებსაიტი წყარო არ არის სანდო, ხო? მე მაგალითად აი კატეგორია ჩემს გარშემო მყოფი ადამიანებისთვის ხშირად მიწევს ახსნა, რომ თქვათ არ არის ეს სანდო, მაგრამ ნუ მაინც ეს წინასწარ განწყობა, როგორც თავად ახსენე, რისი მოსმენა სურს მას, ეს უფრო მნიშვნელოვანია მათთვის, ვიდრე თქვათ ის, რომ ენდონ და დაგიჯერონ ამ შემთხვევაში. კი, და სხვათა შორის თქვენაც თქვით, ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ესეც უნდა მეთქვა და რადგანაც თქვით ბარემ გავაგზელებ, რომ როდესაც ადამიანს ეუბნებით, ну, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა იყოს ძალიან დელიკატურად, ისე რომ ისედაც ნერვები მოშლილი საზოგადოება შეიძლება ასე იყოს კიდე მეტად რო არ ავანერვიულოთ, უნდა შევთავაზოთ ალტერნატივები. აზიარებს ერთ ინფორმაციას, მაგრამ ჩვენ თუ ვიცით, ან გვაქვს უკვე მოძიებული ინფორმაცია სხვა სანდო წყაროსგან, რითაც შეგვიძლია გამოვააშკაროთ მათი ალბი ამბავი, გავაზიაროთ ეს ჩვენი მიგნებები, გავაზიაროთ მათ, ვისაც ალბი ამბის შეერა და ზოგადად ისევ უნდა დავრჩეთ კორექტულები ამ საკითხთან დაკავშირებით. რომლის თმაც მინდა არის ასევე, რომ ასევე ის, რომ უნდა მოახდინოთ ჩვენი მედია წყაროების დივერსიფიცირება, უნდა მოვისმინოთ ყველა მხრიდან ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს ძალიან სხვადასხვანაირად მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ სხვადასხვა კუთხით დავინახოთ ესა თუ ის მოვლენა და შემდეგ ჩვენ თავად გამოვიტანოთ გადაწყვეტილება და დასკვნა თავად გამოვიტანოთ. კი, უბრალოდ ძალიან დიდი დრო სჭირდება საბოლოო ჯამში მოქალ აქტიური, ან თქვა დაინტერესებული მოქალაქისთვის, რომელიც თქვა დაინტერესებული აი მოვლენებით, რომელიც ხდება მის ხოვრებაში, მის ქვეყანაში, ну როგორც წესი ყველა ადამიანს აინტერესებს, მაგრამ ვიღაცებს უფრო აქტიურად საინტერესებთ და უფრო მეტად აღელებთ და ეხებათ ვიღაცებს ნაკლებად და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი დღის დიდი ნაწილი, ну, да, თქვათ, რაღაცნაირად გვიწევს დაუთმოთ აი ამ ზუსტად სხვა და სხვა მხრიდან მოწოდებულ ინფორმაციებს იმისთვის, რომ თქვათ, რაღაც
ზუსტი თუ არა ჩვენეული სურათი შევიქმნათ ხო გარკვეული მოვლენების შესახებ. კი ბატონო, ჩვენეული სურათი ისეთი ნათქვამია ჩვენი დასკვნა გამოვიტანოთ. კი, და გეთახმებით მაგაშიც რომ ხანდახან შესაძლოა ძალიან დამღლელიც კი არის ერთი მართლა კონკრეტული ადამიანისთვის, რომელსაც უნდა რომ მინიმუმ ფაქტები გაიგოს და დანარჩენ შეფასებას უკვე თვითონ გააკეთებს, უფრო ჩვენ ადამიანებს გვაქვს იმის შესაძლებლობა ყოველას ინტელექტუალური თუ სხვა სახის, რომ თქვენ მითხარით ხოლმე ფაქტები, მანახეთ ფაქტები და დანარჩენს უკვე გადაწყვეტილებას თუ რა უნდა გავაკეთოთ და თუ ის ადამიანი როგორია თუ ასე შემდეგ ამას ჩვენ თავად გავაკეთებთ. ასე რომ ამ ნაწილშიც გარკვეულწილად სწოდავს მედია, შეიძლება ასე ითქვას, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ გვესმის კონკრეტული ფაქტები, ჩვენ გვესმის შეფასებებით და გვესმის და ის ხედავთ იმასაც, რომ ბევრი მედია კვეთ რაღაც გარკვეულ იდეოლოგიებს, გარკვეულ პოლიტიკოსებს არის გვაქვს სამთავრობო მედია, გვაქვს ოპოზიციური მედია და შესაბამისად მოკლედ ადამიანი რომელიც თქვა არ არის ან ამ ხარეს, ან იმ ხარეს, მოკლედ მას რა ბევრი ინფორმაციას და სჭირდება წვდომა და გაცნობა იმისთვის, რომ მოკლედ გამოიტანოს დასკვნა და აზრი გარკვეულ მოვლენებს. ნამდვილად ასეა და მართლაც ჭიდილია მუდმივი ამ მედიასა და ამ მედიის მომხმარებლებს შორის და იმ მედიის კონკრეტული ინფორმაციის გამავრცელებელს ავტორს შორის, მის მიზნების ამოცნობა ცალკე უნდა დავიწყოთ, აბა რისთვის აქვს ამას ასეთ საფაური, რისთვის მაწოდებს ამ ინფორმაციას. ერთ სიტყვით ძალიან კომპლექსური და ხო, რთული, გარკვეულწილად რთული ამბავი, თუმცა ეს ისეთი ამბავი, რომ გამომუშავება შესაძლებელია ამ უნარების, რაც უფრო მეტად დავაკვირდებით ხოლმე ისეთ რამეებს, რასაც აქამდე არ ვაკვირდებოდით, ეს მოგცემ შემდეგ იმის შესაძლებლობას, რომ უფრო ნაკლებად მოვიქცეთ სხვის ზეგავლენის ქვეშ და არ ვიქცეთ სხვის სიტყვის წესრიგის ნაწილად. ძალიან დიდი მადლობა თემურ საინტერესო საუბრისთვის. დავიწყეთ რაღაც მედია ციგნიერებით და მე რა უფრო გავაფართოვეთ ხო აი ციფრული ციგნიერება. აი ამ ტერმინი კიდე და თვითონ ტერმინის ქვეშ რაც არის მოქცეული, სწორედ მაგის შესახებ ვისაუბროთ და კიდევ სხვა დროსაც სიამოვნებით დაგითმობთ ეთერს აი ამ თემაზე საუბრისთვის. კეთ ძალიან ბევრია კიდე სათქველი. დიდი მადლობა. ნახვამდის ჩვენი სტუმარი იყო თემურ ჯვარშეიშვილი, განვითარების ჰაბის წარმომადგენელი და საუბრობდით მედია ციგნიერებაზე, ციფრულ ციგნიერებაზე. რადიო ძველი ქალაქის ეთერში არის გადაცემა მთელი დღე, რომელსაც მე მარიტა ტყაშელაშვილი უძღვები.